გამარჯობა მეგობრებო. ალბათ ყველას გაინტერესებს თუ როგორ ეწყობით დანარჩენ ზოდიაქოებს სიყვარულის მხრივ. ამიტომაც ვდებ ვიდეოს, სადაც მოკლედ ვსაუბრობ თუ როგორ ეწყობით 12 ზოდიაქოს. არხზე შეგიძლიათ იპოვოთ ამ 12-ვე ზოდიაქოს შეწყება ერთმანეთთან. ხოლო თუ ეს ვიდეო შენ ზოდიაქოზე კეთილი იყო შენი მობძანება, განაგრძე ყურება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეს. დანარჩენი საინტერესო ვიდეოები რომ არ გამოგრჩეს. თხისკა და თხისრკა. თხისკა ადამიანებში საკუთარ თვისებებს აფასებს და ამ წყვილს ერთმანეთისადმი პატივისცემა ნამდვილად ექნება. ორივე ფრთხილია, თავშეკავებული, შრომის მოყვარე და ფულის დაგროვების მოყვარული. თუმცა ამ საერთო ნიშნების მიუხედავად, მათი ურთიერთობა შეიძლება იყოს მოსაწყენი. ერთმანეთს კარგად ეწყობიან სექსუალური კუთხითაც, თუმცა პესიმიზმისკენ მიდრეკილება ხელს უშლით ბევრ რამეში. მათ არ ეხერხებათ მოდუნება და დასვენება. ცუდი წყვილი არ გამოვა, მაგრამ სიხარული და სილაღე მათ ოჯახში ნაკლებად იქნება. სიყვარულიც ნენელა გაცვდება. თხისკა და მერწყული. მერწყული თხისკას ეჩვენება, არა პრომოზირებად ადამიანად. პასუხის მგებლობის და მოვალეობის შესრულებისადმი ზედმეტად სერიოზული დამოკიდებულება მალე გააღიზიანებს მერწყულს. მერწყული აფასებს შესაძლებლობებს, თხისკა თვის დისციპლინას. მერწყულის ხეტიალი ურთიერთობების დამყარება და გართობა, ხოლო თხისრკას სახში ჯდომა უყარს. ამიტომ მათი კავშირი დიდხანს ვერ გასტანს. თუმცა ურთიერთ სიმპათიის არსებობის გამო სასიყვარულო ურთიერთობა შესაძლოა დარჩეს კარგ მეგობრულ დამოკიდებულებად. თხისრკა და თევზები. თხისკა ღუზის როლს ასრულებს მეოცნება თევზებისთვის. უზრუნველყოფს მათთვის აუცილებელ სტაბილურობას, რასაც თევზები ძალიან უფრთხილდებიან. თხისკას ყველაზე მეტად მოსწონს, როცა აღრთოვანების ობიექტია. საძინებელში ის წამყვან როლს ირგებს, თევზები კი მას ემორჩილება. თევზების სინაზე და თხისრკის ერთგულება ორივე პარტნიორს დაცულობის გრძნობას უჩენს. ეს ორი ძალიან განსხვავებული პიროვნება ერთმანეთისთვის მოთხოვნილებებს აკმაყოფილებენ. კარგი კავშირი გამოვა. თხისრკა და ვერძი. ვერძი მოუსვენარი და ექსპერიმენტატორია. თხისრკა უფრო კონსერვატორი. ტემპერამენტი, ხასიათის შტრიხები და ცხოვრების რითმი ორივეს განსხვავებული აქვს. ამ ნიშნებს შორის სასიყვარულო კავშირი ძალიან იშვიათია. ქალი ვერძებისგან ყველა მამაკაცი თხისკა თავს იცავს მაქსიმალურად. ახალგაზრდობის პერიოდში ქალი ვერძები ხშირად იცვლიან პარტნიორს, კონფლიქტებისა და დაშორების მათ არ ეშინიათ. ყველა თხისკა მადლობელი უნდა იყოს, თუ მის ცხოვრებაში ვერძი შევა და შეიტანს ოპტიმიზმს იმ პესიმიზმისა და მელანქოლიის ფონზე, რომელიც თხისკა ზოგადად ახასიათებს. თუ თხისკა თავის ცხოვრებას აუჩქარებლად და დაგეგმილად აწყობს, ვერძის ცხოვრებაში ეს პროცესი მიდის ქარბუქივით, ქაოსურად, მიზან მიმართულად, ხმაურით და ღელვით. აქედან გამომდინარე, ვერძი თხისკისთვის არის სწრაფად მოძრავი კომეტა, რომელიც უცებ აფეთქდა და გაქრა. თხისრკა და კურო. თხისკა და კურო შესაფერისი წყვილია, რადგან ორივეს გრძნობებს აქვს მუდმივი და ხანგრძლივი ხასიათი. მათი ურთიერთობა ძალიან რომანტიული არა, მაგრამ სექსით სავსე იქნება. როგორც ქორწინებაში, ისე სიყვარულში, ეს წყვილი ერთგულია ერთმანეთის მიმართ, რაც სტაბილური ურთიერთობის გარანტიაა. მათ შორის ერთი ნახვით შეყვარება არ ხდება. სამაგიეროდ წლების გასვლასთან ერთად ღრმავდება ურთიერთგაგება და მყარდება ერთმანეთზე დამოკიდებულება. მათ საერთო მიზნები აქვთ. ერთი და იგივე ადამიანები მოსწონთ. ორივე აფასებს დაცულობას და ფულს. ამ საქორწინო კავშირში მთავარია შეუპოვრობა და გამძლეობა, ამტანობა და სიჯიუტე, გააზრება და დაგეგმვა. ანუ ადამიანის ყველა ის თვისებები, რომლებიც ხელს უწყობენ მიზნების მიღწევას. ქორწინებისთანავე მათ უჩნდებათ საერთო ცხოვრებისეული მიზნები და გეგმები, რაც მათ წინსვლაში ეხმარება. თხისრკა უფრო ჩაკეტილია, რაც დიდად არ მოსწონს კუროს, თუმცა მისი ერთგულება კუროსთვის სიმშვიდის გარანტიაა. უთანხმოება ამ წყვილს შორის იმდენად უმნიშვნელოა, რომ საერთო ჯამში ზიანის მომტანი ვერ იქნება მათი კავშირისთვის. თხისრკა და ტყუპები. ტყუპების ცხოვრებისადმი მსუბუქი, უზრუნველი დამოკიდებულება იწვევს კონსერვატორი თხისრკის პროტესტს. ის ზრუნავს დაცულობისათვის მაშინ, როცა ტყუპები ძუწუნებენ თავისუფლების დაკარგვაზე. თხისრკას ახარებს წესრიგი და სტაბილურობა, რაც ძალიან აღიზიანებს ტყუპებს. მათი აქტიური ცხოვრების მოთხოვნილება მოსვენებას არ აძლევს თხისრკას. ტყუპებს თრგუნავს თხისრკის გონივრულობა. ამ პარტნიორებს შორის ვნებიანი რომანი ნაკლებად მოსალოდნელია, თუმცა ტყუპებს შეუძლიათ თხისრკა დაინტერესონ.
თხისკა და კირჩხიბი. თავიდან ამ ნიშნებს შორის სექსუალური ტოლვა ჩნდება, რადგან ურთიერთსაწინააღმდეგო ნიშნები არიან. თუმცა კარიერის თხის რქას სულ სხვა მიზნები აქვს და კირჩხიბისგან ბევრად განსხვავებული ინტერესები შესაბამისად. ის ვერასოდეს დაუთმობს კირჩხიბს სათანადო ყურადღებას, რომელიც მას ძალიან სჭირდება. კირჩხიბი მორიდებული მგრძნობი არეა, სიყვარულსა და სითბოს საჭიროებს, ხოლო თხის რქა ცივი და ძალაუფლების მოყვარული. მისი მხრიდან თავშეკავებულობას კირჩხიბი პირად შეურაცხყოფად თვლის, ამიტომ იკეტება და ურთიერთობაში ისიც ხისტი ხდება. ხასიათის მკვეთრი სხვადასხვაობა ხანგრძლივი კავშირისთვის შეუფერებელია. თხის რქა და ლომი. ფრთხილი, პრაქტიკული თხის რქა ცდილობს ალაგმოს ლომი. ორივე ნიშანი ძალიან სექსუალურია, თუმცა არსებითი სხვაობებით. ლომს ღია, თამამი სექსი სურს, რომლის უზრუნველყოფაც თხის რქას არ შეუძლია. ლომი თხის რქას თვლის ცივ ადამიანად, რადგან ზედმეტად თავშეკავებულია, არახასიათებს გრძნობების გამოხატვა და არასოდეს აგრძნობინებს სითბოს, აღფრთოვანებას, ვნებიან შექებას ლომს, რომელიც მას ძალიან სჭირდება. არც ერთი მათგანი არ არის დამთმობი და უფლებას არ მისცემს პარტნიორს იბრძანებლოს მასზე. საბოლოოდ მათი კავშირი დაშორებით დასრულდება. თხის რქა და ქალწული. ძალიან ჰარმონიული წყვილია. თხისკის პატივმოყვარეობა და წარმატების მიღწევის ჟინი იზიდავს ქალწულს. ორივე მცდელია, დისციპლინურები და მიზანდასახული. ერთმანეთი ძალიან მოსწონთ და ამაყობენ იმით, რომ შეუძლიათ ერთმანეთის გახარება. ორივე სჭირდება პატივის ცემა და არაკლებენ ამ სიამოვნებას ერთმანეთს. სექსუალური თანხმედრა მათ ურთიერთობაში საერთო მიღწევა ხდება, თუმცა სექსში მთავარი როლი თხის რქას აქვს. თხის რქა და სასწორი. სასწორს იზიდავს თხისკის სექსუალურობა, თუმცა აქ მთავრდება ყველაფერი, რადგან სასწორს ყურადღება და ალერსი სჭირდება. თხის რქა კი თავის გრძნობებს არ ამჟღავნებს. აქედან გამომდინარე, ურთიერთგაგება ნაკლებად აქვთ. სასწორი ზარმაცი და მოდუნებულია, რაც იწვევს მიზანდასახული და პრინციპული თხისკის აღშფოთებას. სასწორს ურთიერთობები და ღამის ცხოვრება უყვარს. თხის რქა განმარტოებით ყოფნისას ან ახლო მეგობრების ვიწრო წრეში გრძნობს მეტ კომფორტს. მათ შორის შესაძლებელია მხოლოდ მოკლევადიანი რომანი. თხის რქა და მორიელი. მორიელის ვნებიანობა თხის რქისთვის მისაღებია. ასევე მისი ემოციურობა დაეხმარება ინტროვერტ თხის რქას გახსნაში და ეს ტემპერატურა შემატებს მათ ურთიერთობას. თხის რქას მოსწონს კიდეც მორიელის ეჭვიანობა, ამით ის თავს დაცულად გრძნობს. ორივე ნიშანს მიზანდასახულობა ახასიათებთ. პატივმოყვარენი, თამამები და პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე არიან. ამ წყვილს ფინანსური წარმატების მიღწევის შანსი აქვთ, მათი ქორწინება მყარი იქნება. და ბოლოს, თხის რქა და მშვილდოსანი. შვილდოსანი თავისი ზედაპირული აზროვნებით და სიყვარულისადმი ზერელა დამოკიდებულებით არ აკმაყოფილებს თხის რქას. ორივე წარმატებისკენ მიისწრაფვის, მაგრამ მიდგომები აქვთ განსხვავებული. თხის რქას მთის წვერზე ასვლა სურს, შვილდოსანს ამ წვერზე გადაფრენა. გულღია, სწორხაზოვანი შვილდოსანი გააღიზიანებს მგრძნობიარე პარტნიორს. თხის რქა მომთხოვნია, უხეში და ხისტი ხასიათი აქვს. არ არის მიდრეკილი თავისი გრძნობების გამოხატვისკენ. შვილდოსანს მეტი მიმღეობა, ადამიანებთან გახსნილი ურთიერთობის სურვილი აქვს. ორივესთვის უმჯობესია სხვა პარტნიორები მოძებნონ. ამ ეტაპზე ამდენის თქმა შემიძლია ამ ზოდიაქოს სასიყვარულო შეწყობაზე სხვა ზოდიაქოებთან. თქვენ რამდენადე თანხმებით, რა გაინტერესებთ უფრო მეტად, დატოვეთ კომენტარი ამის შესახებ. ამგვარი ვიდეოებისთვის არხის გამოწერ და ვიდეოს მოწონება არ დაგავიწყდეთ. ნახვამდის!